Partebis revoluției din 19 წელი გავიდა, ხელისუფლების ცვლილებას 2003 წელს წინ უძღოდა მასშტაბური საპროტესტო აქციები 2 ნოემბრის არჩევნების შედეგების გამო. CESCO-ს პირველად შედეგებს პარალელურ დათვლასა და exit poll-ებს შორის სხვაობამ ოპოზიციის პროტესტი გამოიწვია, რომელიც დემონსტრაციაში გადაიზარდა. Აქციები 23 ნოემბერს იმჟამინდელი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის და მისი ხელისუფლების გადადგომით და ხელახალი არჩევნების დანიშნით დასრულდა. Პირველი დემონსტრაცია 4 ნოემბერს ჩატარდა. Საპროტესტო აქციები მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობდა. Თავარი მოთხოვნა ხელისუფლების მიერ ოპოზიციის გამარჯვების აღიარება იყო. 22 ნოემბერს მომიტინგეები მიხელ სააკაშვილის მეთაურობით პარლამენტში შეიჭრნენ, სადაც ედუარდ შევარდნაძე ახალი პარლამენტის სხდომაზე მისასალმებელ სიტყვას კითხულობდა. Პარლამენტის შენობა ოპოზიციის მომხრეებმა დაიკავეს. 23 ნოემბერს შევარდნაძე და ოპოზიციის ლიდერები ერთმანეთს შეხვდნენ, რის შემდეგაც პრეზიდენტი გადადგა. დაინიშნა ხელახალი საპარლამენტო არჩევნები, რომლის შედეგად რაც ქვეყნის მართვა ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ჩაიბარა. 19 წლის შემდეგ ვარდების რევოლუციის მთავარი ფიგურა მიხელ სააკაშვილი ციხეშია და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Corupția ჭამდა ქვეყანას, კრიმინალები დათარეშობდნენ ჩვენ ვიყანი, ქონდა სამშობლო, ქონდა ქვეყანა, მაგრამ ეს იყო ერთი ტერიტორია, რომელიც სულ რამოდენიმე წელიწადში მიხელ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა გადააქცია სახელმწიფოდ, რომელსაც ყველა აღიარებდა, რომ არის რეგიონში ყველაზე ნათელი, ყველაზე მოწინავე, ყველაზე მიმზიდველი ინვესტიციებისთვის, ტურისტებისთვის. აი ეს მოიტანა ვარდების რევოლუციამ, აი ხალხის მისწრაფებამ, რომელიც სულ რამოდენიმე კვირაში განვითარდა. Ეს იყო არშემდგარი სახელმწიფოდან, ნიჰილიზმიდან, უიმედობიდან, რაღაცა უფსკრულის პირას თუ ჭაობში ჩაფულობიდან ჩვენი საზოგადოების ძალისხმევა, რომ თანამედროვე სამოქალაქო სახელმწიფო ავაშენოთ და დაუბრუნდეთ თავისუფალ სამყაროში, სადაც ჩვენი ადგილი არის და სადაც რუსულმა საბჭოთა სტალინისტურმა აგრესიამ მოგწყვიტა სისხლით. ბოლომდე ვერ შესრულდა ვერც წინა ხელისუფლების, ანუ ჩვენ დროს და ამ რეჟიმის დროს ჩვენ მივდივართ საპირისპირო მიმართულებით და ვართ უზარმაზარი საფრთხის წინაშე. ამიტომ ვარდების რევოლუციის ამოცანები და იდეალები ჯერ შესასრულებელია. Ნონსენსია, რა თქმა უნდა, რომ ამის თავი შემოქმედი არის ციხეში. სისტემა, რომელიც შეიქმნა მთლიანად, როგორც ეკონომიკაში, ისევე კრიმინალთან ბრძოლაში, ისევე როგორც ადამიანის ფრთხილების დაცვაში, ისევე როგორც იუსტიციის სფეროში, ეს აუცილებლად დღეს საბედნიეროდ არის შენარჩუნებული, ბევრი რამ დამახინჯდა, მაგრამ თავად მე ვფიქრობ 70% შენარჩუნებულია და აი ამ ფუნდამენტზე უნდა ავაგოთ მოხალნედელი მომავალი საქართველო. იმიტომ რომ რაღაცა გზა არის გაყვალული, რომელიც ყველაზე მძიმე იყო და გავაგრძელოთ.